სათით ნახე ვინ გამიწევთ. ორ წუთში დავამთავრებ შეხვევას. გტკივათ? ერთი წამით. ხო, აბა საით არის, საით. ვახ, რა მოგივიდა დოლარიჩ, კაცო, ეს რა გავიგე, ეს ჩემი სიკვდილი, ჩემი სიკვდილი. აბა? როგორ არის, კაცო? ეხლა სტაბილურად არის, ნორმალურად შედარებით. ჩემი სიკვდილი, ჩემი გამოვარდი ბიჭო, სუფრიდან გამოვარდი, ხაჭაპური გავაჩერე ჰაერში, თო რო გავიგე, თო ამის დედა ვატირე, ეს რა არის, რა თმინდა, ეს ფითრი ქრუშკა რაღაცეები, თო კაცი, დოლარიჩი ამის ღირსია, თო ეს რა არის? წამოუღე კაც ლამაზად ხოშიანად, აგერ კაცი ავადმყოფი კაცი არის, თო რას ამბობ? ბიჭო, როგორ მოხდა, რანაირად, ვის დაეტაკე, რას დაეტაკე, ნუ გადამრიე, თო. მე რამდენი ავარიაა შენი? რანაირად მოღევი ერთი დოლარიჩ რა? რანაირად მოხდა, თო? მე რა მაინტერესებს, იცი? აი ბიჭო, სულ ეს შენ გემართება, სულ აი აგვი მე-15, მე-20 მანქანა და მე რამდენი ის არის რა. და იჯექ, შენ იჯექ იმაზე, რა ქვია, მანქანაზე? რომ მჯდარ იყავი ეს მომივიდოდა? ვიწექი საჭესთან. საჭესთან ვიწექი და უცებ ნერვები აღარ მივა რა ისეთ დღეში. მართლა ისეთი ნასვამი იყავი რომ იწექი თო? აბა! გადავირევი რა. ვინ არია, ვინ ბიჭო, არ უნდა იცოდეს, მოდიხარ მანქანით, ვის ეტაკები, რას ეტაკები თო? უტვინოები არიან, უტვინოები და მაგის ბრალია. რას ლაპარაკობ? და ვის დაეჯახე თო, ვინ? მოგიყვე? მოღევი რანაირად მოხდა, რანაირად თო? მოვდიოდი. ხო. ჩემი მერსედესით. ხო. გავიარე წითელზე. ხო. წითელზე გავიარე, გადავკვეთე. წითელი, ხო. ღერძულა ხაზი. გვალბახთან შევედი 160-ით. ხო. და კუთხეში, როგორც კი დავაზანოსე მანქანა, გაჩერებულ მანქანას ვგლიჯე უკრიდა. რას აჩერებენ ამ მანქანას ბიჭო, კიდე მაგაზე მეშლება ნერვები. რას აჩერებ, რო არ იცი შენ კაი კაცო ტარება, რას აჩერებ? უფრო მაგარი გითხრა, ხო დავარტყ უკრიდან. გაიღო კარები და გადმოვიდა 18 წლის ღლაპი. ღლაპი, შენ ვის აჭერენ მანქანაზე, მაგაზე მეშლება ნერვები რა. ვის აჭერენ მანქანა, ვის აძლევენ პრავას საერთოდ თო? გადავერა, შენ მომისმინე, შენი მანქანა ძალიან არის? აა, დამტვრეულია, დალეწილია სულ ჩემი მანქანა, აბა. შენ კარგად იყავი, კაცო, მანქანა რკინა არის, შენ იყავი ჯანმრთელად და ის ვისაც დაარტყი, ის როგორ არის? ის ბიჭი დალეწილია სულ. ის ადამიანია, კაცო, მორჩება, მთავარი მანქანა იყო შენი, კარგად ეხლა. მაგაზე იდარდე რა. მის დედა ვატირე, გადავირიეთო. გამოვარდი გიჟივით, აი როგორც კი გავიგე, გიჟივით გამოვარდი რა. რა მეც ეს თაბაშირი და გაუკეთეთ ამათ ფეხი აქვს მოტეხილი რაღაცა, ხო? დიახ, რა თქმა უნდა, თაბაშირშია. და რა მაინტერესებს ეხლა, როგორი თაბაშირი დაადეთ? ესპანური მოზაიკის. ესპანური მოზაიკი. დიახ, სვაროვსკის თვლებით. დოლარიც ეხლა სულ არ ეკადრება იასნა, აბა რა. აბა რა, აბა რა, აბა რა. არაფერს გენაცვალ. აი ხა მოდით, მოდით, ჩვენი ძმები მოვიდნენ. აბა, რა ხდება? აბა როგორ აი ჩემი დოლარიჩი რა. ესე იგი რესტორანში მოვიდა თუ არა ინფორმაცია, ეგრევე გამოვარდით და ისე ვინერვიულეთ დოლარიჩ, ისე ვინერვიულეთ, გულს გაქონდა ბაგა ბუგი და დეგა დუგი. მართლაც ასე იყო. გამიდგი. ასე იყო. ნამდვილად გაბიგეთ თუ არა ერთმანეთს ვეკითხებოდით ჩემო დოლარიჩ, რა ხდება, რა ამბავია, ჩვენს თავს უბედურება ხო არ ტრიალებს დარას ერთი ორი თქო. ესეთი ამბავი იყო. ამბავია ბიჭებო, დაგეხმე, დაჯექი, დაჯექით რა. დაჯექით რებს დიდი მადლობა ქალიშვილო, დიდი მადლობა დიდი, სუფრა გაშლილია. ძალიან კარგია. ბიჭებო, მიდი თქვენ გენაცვალეთ, თქვენ შემოგევლეთ ეკოში. შენ შემოგევლე რა, შენ შემოგევლე. დამიძახეთ. ეს არის ხო? დიახ. მოდი აბა ისა თქვენ მოსვლას გაუმარჯოს, ამ კაცის დახვედრას გაუმარჯოს, ამ სიყვარულს გაუმარჯოს და აი ამ სიხარულს და მას გამარჯვებაზე გაუმარჯოს რა. ეს კი არა 20 კი არა 30 მანქანა დაუმტვრევია და მაინც მაგრად ყოფილა. რას ქვია თო? მართლაც აფერული. თქვენ გენაცვალეთ რა. მიდი შეუბერეთ ერთი თქვენებურად რა, როგორც არის რაღაცა. დავაიგლიჯეთ. აბა გენაცვალეთ. აბა ხეიბობს დოლარიჩი. სიმღერა სრულდება დოლარიჩის. ისე მტკივა დალატკული იამა საბურავის დაშვებასაც ვერ გრძნობ. რო. დავდივარ საბარგული ღია მაქვს დავილეწე ვეღარავინ ვერ მცნობს. მერსედესის გადარჩენა კი არა ოპელ ვექტრას გადარჩენა კი არა პონტიაკის გადარჩენა კი არა დოლარიშის გადარჩენა დამილოცე ღმერთო. დოლარიშის გადარჩენა დამილოცე ღმერთო. თქვენ გენაცვალეთ. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ძალიან დოლარი შირახან გადარჩა. თქვენ გენაცვალეთ. რა მოკლავს დალიეთ ბიჭო, მე მინდა ერთი სადღეგრძელო შემოგთავაზო, ჩემო საყვარელო ხალხო. ჩემი დოლარიჩის თამადობით, რა თქმა მე მინდა ჩემო დოლარი, ჩემო საყვარელო ადამიანებო რა. მე მინდა ის მერსედესი დავლოცო, რომელიც დოლარიჩი, რომელსაც დოლარიჩი შეასკდა სიყვარულით და ამოაყირავა. მე მინდა ის ჯიპი დავლოცო, რომელიც დოლარიჩმა ბარდიულს მიანარცხა და დააბზრიალა, შენ შემოყილო ჩემი თავი. მე მინდა ის ავტობუსი დავლოცო, რომელსაც ისე დაუაბგონა, რომ სულ დედის გინებით ზდია იმაზე ხიდამდე და მე მინდა ის ჭადრის ხე დავლოცო, რომელსაც დოლარიჩი ესე აი ესე ლამაზად შემოეხვია, მოგლიჯა და გულში ჩაიხუტა და პირდაპირ მეტეხის ქვევით აი ესე სანაპიროზე აი გედივით შეცურდა თავისი მერსედესი. აი ამაზე გაუმარჯოს რა. აი ეს გაუმარჯოს. დასტურ თამადა. დასტურ. მე ვერ დავლევ კაცო, იმდენი დავლე თამადა ვიყავ, ეს ჩემ ისე ყველაფერზე მე მეძახიან. ქენგლაცო, შეუბერეთ ბიჭო, მიდი. სიმღერა სრულდება. თამადა, მეც დამისხი. შენ არ გინდა კაცო, შენ არ გინდა, შენ არ გინდა. დამდრეული მანქანების ხელზე მოგიჭახუნებ. არ დალიო შენ, არ დალიო. მოდი. შეუბერეთ. შენი ტორმოზის ხმა ისმის და ხიდიდან მერსედესით ფრინდები. გაგანია დეკემბერში მტკვრის ტალღებში გრილდები. მგვრალი ბაღის პავაროტში 220-ით გივლია. რაც თბილისში მანქანა შენი დალეწილია. გზაზე ყველა დალეწე, ვინც იყო და ვინც არა. შენი ცოცხლე დოლარი ჩვენ სხვა არა გვინდა რა. გზაზე ყველა დალეწე, ვინც იყო და ვინც არა. შენი ცოცხლე დოლარი ჩვენ სხვა არა გვინდა რა. ჩვენ სხვა არა გვინდა რა. ძალიან დიდი მადლობა. გაიხარეთ, გენაცვალეთ, გაიხარეთ ჩემო საყვარელ მიირთვით რა, დალიეთ რა, ქეიფია ბოლომდე თო. კვების დრო გვაქვს ბატონო. დოლარიჩი. მოიცა, რა თუნდა კვება კაცო, მოუტანე აგე ხაჭაპურია, ჭადია, ხორცია, მწვადია, არა, უნდა მიიღოს ეს აუცილებლად მაწონი და ბულკი. მაწონი და ბულკი რა საჭმელია ეხლა. მაწონი და ბულკი, მაგრებ რა კლინიკაა ბიჭო, რა მიკვირს იცი? აი რა ევროპული ისა და რა ამერიკანიზაცია და რეები შენ სიფინძურეა ბიჭო, ეს ყველაფერი შემოაქვთ რაღა. აი ეს მინდა ვთქვა ჩემო საყვარელო ხალხო. მოდი რა, აი ამ სადღეგრძელოთი გაუმარჯოს. იმ კაცს გაუმარჯოს, ვინც ამ ფაქტს შეესწრო, ამ ულამაზეს ავარიას შეესწრო. გაჩერდა, დაინტერესდა, შეხედა და თავისთვის გულში ჩაილაპარაკა რა მაგრად დაურტყავს ამ ჩემისას ამასო. აი ამ სიყვარულს გაუმარჯოს ჩემი დოლარიჩის თამადობით. ამ სიყვარულს გავმარჯვოთ, ამ გახარებას გავმარჯვოთ, ამ წაუწრებას გავმარჯვოთ და აი ეს ყველაფერი ბოლო არ შევწვათ ბოლომდე, თქვენ ქელას წვალებთ ქელა. აი ეს არის ჯუმე კაცო, რატო ღვინიხარ? თავი გამისკდა. ბოდიში დოლარი ხო? ცოტა დაუწიე ტონს, თავი გამისკდა. ბოდიში დოლარი, აი ამის თქმა მინდა გაიგე ჩემო ხალხო, რომ აი ეს არის სიყვარული. კიდე დაუწიე ხმას, ცოტა გამისკდა. ჯუმა, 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 ჯუმა. ანუ ამის თქმა მინდა რომ გაჩუდი კაცი არა ხარ გამისკდა თავი. ჯუმა დავარ. სიმღერა დაუწიეთ ბიჭო. სიმღერა გინდა? სიმღერა შეუმერეთ. ჩაცე კაცო ფონოგრამა რა იმას ფრიტი ფუშქობა მაიმუნობ მიდი. კი ბატონო, კი ბატონო. გამარჯვებს ამას. გამარჯვებს. წყვეტილი დადიხარ და ჯიბით ნაშებს დაატარებ, ჯიბით ნაშებს დაატარებ ვერ გაშინებს პატრული და ვერც საგზაო ინსპექცია შევარდნაძის დროს რომ ერქვა გაი. წინა ღამე ქეიფსა და ზმაში გაგიტარებია, ზმაში გაგიტარებია მწვანეს არ დალოდები ხარ და წითელზე გავარდნილ ხარ, არავისთვის დაგითმია გზაი. დელია, დელიო, დელიო, დელადა. დელია, დელიო, დელიო, დელადა. მწვანეს არ დალოდები ხარ და წითელზე გავარდნილ ხარ, არავისთვის დაგითმია გზაი. დიდი მადლობა. დოლარი, ჩემო სიყვარულო, ჩემო საყვარელო ადამიანო, ჩემო გასახარებელო გულის. წამლის დრო გაქვთ? წამლის დრო აქვს კაცო. რა წამლის დრო გვრებს იგონებ ჩემო ეკატერინე, ჩემო ულამაზესო ქალბატონო რა. აი ეს გოგო უნდა მოვატაცე. აფსუს დოლარი მოვატაცებინო ერთი უნდა რა ჩემ დოლარი. და ვიღაცა უნდა უბაკოვნდეს ხო იცი? ულამაზეს, აი მე რა მინდა იცი? მე მინდა დოლარიჩის სული დავლოცო ეხლა რა, ჩემო დოლარიჩ, შენ გაგიმარჯოს. მე მინდა შენი კაცობა დავლოცო რა. შენი ადამიანობით და შენი გახარებით ყოფილიყავი ბოლომდე შენ სიყვარულში. კაცი ნახე, რა დონის ტრადიციულია და რა დონის ქართველია, რომ კარდიოგრამაც ნახე სულ სიყვარულში და სუფრაში და იმას აჩვენებს რა. აი ეს არის ამის კარდიოგრამა და აი ეს არის ჩვენი გახარება. მართლაც თამადამ კარგად აღნიშნა. წნევა აბა გელას ნორმალურია, ფონოგრამა ჩართულია, წავიდა დაგიდუგი წნევა 120 80-ია დარას 1 2 წავიდა. ქვეღლად ორი კლინიკა, ორად ორი ცის ქვეშეთში, ეს კლინიკა დიღომშია, ის კლინიკა დიდი ღომში. ისინი ავით გვექადნება, ამაყობს ქარიშხალითა, ჩვენ ვჯობი ვართ ფასებით და ჯამრთელსაც ვაწვენთ ძალითა. კლინიკა, კლინიკა, ქართულია მისი სული, წესიცა და ფსიქიკაც. კაი, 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 არ დავიწყო ტლიკინი და კრიტიკა, ჯანმრთელობას გვინარჩუნებს პავლოვიჩის კლინიკა. პავლოვიჩის კლინიკა. თქვენ გენაცვალეთ ბიჭებო, თქვენ შემოგებთ. თქვენ გაიხარეთ, თქვენ გენაცვალეთ და თქვენ გეხუტებით რა ჩემო საყვარელო. ბიჭო, აი ვინ მაკლია, ვი სულ ვიძახი, ვინ მაკლია, ვი ჩემი უსაყვარლესი ძმა მაკლია. დოლარის რო სულ გვერდი. ერთი ისა ტელეფონი დამჩა მანქანის. სოტოვი არა გაქვთ ვინმე ეს? ერთი უნდა ჩემ გიაზე დაურეკოთ რა. აბა ნახე. არა გაქვთ სოტოვი? სოტოვი. რა არის როგორ იქნება ჩემი რა? ჩართულია ეს. რა არის? 92 24. მე ამის ვერ ვიკიფ რა არის რა? 24, 24, 24, გამოიგ 24, 22. 22, давай. ერიკე მაღლა. კი, დავაი. ალო! გიას გაუმარჯოს, ჩემ სიყვარულს, ჩემ სიხარულს, როგორ ახარ ბიჭო ძმაო გენაცვალეთ ჩემ. ხო, სადა ხარ დო, სადა ხარ აქ დოლარის თანა ვარ გულაობთ იქ ვისხავ თავზე ყველაფერს. ხო, სადა ხარ? რას ამბობ დო? 15? მალადეც შენდო. შენ თვითონ როგორ ახარ? ფეხი გაქვს მოტეხილი? ვა, ხო და აქა ვართ, მაგ ამბავში ვარ ჩვენ ეს კაცო დოლარიშთან. მოდი, აქა ვარ კაცო. აღარ დამერეკინო, მოდი ხო დამკავკავი ცოტე, ხო? დავე გენაცვალე. შენ გენაცვალე, ჩემი გია იყო, ჩემი ულამაზესი კაცი რა. აი ჩემი დოლარიჩის ტრადიციების გამგრძელებელი 15 მანქანა დაუმთრევია, ფეხი მაქვს მოტეხილიო. აი კაცი, ერთი და ორი კი არა. შენ გენაცვალე. აი ეს მინდა ვატყე რა. აქ ეხლა რეალურად ჩემ დოლარიშს იმდენი ფული აქვს ჩაყრილი მკურნალობაში და იმდენჯერ არის მოხვედრილი ამ კლინიკაში, რომ აი დოლარიჩის საპატივსაცემოდ ამ კლინიკის დირექტორმა აკადემიკოსმა ზურაბ ნასრაშვილმა გადაწყვიტა, რომ პირადად დოლარიჩის თვალწინ აი გამოვიდეს და თავი დაიმციროს რა და აი ამ სიამოვნებას მართლა ყველა ნახავთ აბა ისა გეგვიშ დაუძახე რა ბატონო თუ გავაფრთხილე და თუ შეიძლება რომ მოვიდეს. მომწად თქვენ ჭიმე რა. მომწად თუ შეიძლება მომწადი შენ იჭიმე გაზრდა დოლარიჩი. გამარჯობა ბატონო ზურაბ მომწადით რა რა ვიცი გადაიღეთ თუ რამე არის აგერ არის პაციენტი ბატონო დოლარიჩი. როგორ მდგომარეობა ნორმალური ჩანს? აი ეს კაცი კარგად ხო ძალიან კარგი. ამერიკაში და იქ დანტისტა სულ ოპერაციებს მთელი ჩვენი საავადმყოფო, ჩვენი კლინიკა ვზრუნავთ, მთავარი ექიმები ჩართული მყავს, რომ ყველაფერი იყოს ნორმალურად, კარგად და რაზე საუბრობთ. თქვენი აკადემიკოსობა მინდა დავლოცო მე თქვენ გენაცვალეთ და მზად ვართ ხო მოკლედ. აი კი ბატონო, კი მზადა ვართ დოლარიჩისთვის. როგორ არა ვართ მზად, დიახ. აბა გენაცვალეთ. კი ბატონო, დიახ, დოლარიჩი, კი ბატონო. კი, წავიდა. აცა! აბა! ბრავო! აცა! აცა! გეღობა! დოლარიჩ! გეღობა! დიდი მადლობა. ნამდვილად მივესალმოთ მის თავის დამცირებას. გაიხარე და რა ვიცი, უსურვებ გამოჯანმრთელებას და ჩვენ აქ ვართ და გვერდში ვართ, გვერდში და დიდი მადლობა ეხლა რამხელა სიამოვნება მიანიჭე ჩემო კარგო ამ თავის დამცირებით ეხლა დოლარი შენ არ იცი რა. დილას გინახულებთ დიდი მადლობა. კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად ბრძანდებოდეთ, მადლობთ თავის დამცირებისთვის. მადლობა, უღრმესი მადლობა. მე მინდა ეხლა მოდი რა თუ გულაობა ბოლომდე ვიგულაოდე ჩემო დოლარიჩ და მე მინდა ისა ეგუშ! ეგუშ! მოდი ერთი ჩემო კარგო. მე მინდა ეხლა ის ადამიანები ვინც აქ წვანან და ვინც დოლარიჩმა დაამტვრია, ხო? რომ აი მინდა ვთხოვო რომ შემოვიყვანო და ერთი ცეკვა შეგვისრულო რა, მოცეკვავე ბიჭები არიან, მე ვიცი რა. რაიმე რას ლაპარაკობ? ადამიანები ტრავმირებულები არიან და დასვენება სჭირდებათ, ვერაფრით ვერ იცი ეხლა ხელოვნება ვერ გავიგებ, სხვებს მოიყოს, ეგრე არ არის. მიდი კაცო შემოიყვანე რა. ბატონო. ეხლა ეგუშ არ მიმაჯერინო წითელ კნოპკას რა. ვინ მიგდიან ვერ გავიგე. სიკვნარე შევინარჩუნო და ადამიანს დასვენება. დოლარიჩის ფულებით მკურნალობენ, ეგ ჩემი წები. ეხლა არ ამა ფრენინოთ ეხლა მიდი შემო. მიდი არ შეიძლება სიკვნარე უნდა იყოს საავადმყოფოში, როგორ შეიძლება ესეთი? მიდი შემოიყვანე. ძალიან ცოტა მივითავრებ. მიდი ეხლა არ რაიმე რა გავაკეთო? მიდი შემოიყვანე ძალიან გთხოვთ, თხოვნა იქნება. ცეკვა კარგად უნდა და გამიგე? თამადის წინაშე ნუ ვითარიშე. გავუშვი, წავიდა მუსიკა. აბა გაუმარჯოს. შენ ძმებს გაუმარჯოს. წავიდა. რაში? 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 სახლ გენერალური სკოლა. აი რო აბა დოლარიჩი ცეკვა. აცეკვე ჩემი დოლარიჩი, ჩემი ძმა. ინსტრუმენტს შევეხებით. კაი, კაი, ძალიან არ ეს ტელეფონი გათხოვე რა. როგორ არის ეს ახლა მე გავიცი. ვიცეთ რა ხო? დავწირა ცოტა მუსიკას. თქვენ კი იცეკვეთ, თქვენ შემოგეთ ცოტა. ისა! ნანა! ნანა, გაშალე სუფრა დოლარიჩი მომყავს. გაშალე რაც მაგიდებია ხო? გაშალე ვქეიფობ დღეს. რაო? რა ორსულად ახარ შენ ჩემის ეხლა აღიტყა ორსულობა? ორსულად არ ვიცი მე კაცო გაშალე. მოიცა ეხლა შენც ეხლა შოთა რუსთაველი არ დამიბატო რა ახლა. გაშალე სუფრა. ბებია შენმა მოკლა ტოქსიკოსმა მოკლა ბებია შენ რასაო? დავე დავე ვქეიფობ. მიდი. აბა გადავინაცვლეთ. აბა ასვალე, გაშალე სუფრა კაცო მიდი. ოჯახში ასვალე, წავედი, წავედი. კაცო. წავედი თქვენ შემოგედით, ესე გზაში დავლიოთ ესა. ოქსიკონტი, ეს ჩემისა. აბა გავედი. ეს ჩემისა, ვეუბნები. დოლარიჩი მომიყავს და ტოქსიკოზი მაქვს. შენ ჩემისა რა ტოქსიკოზი გაქვს? დოლარიჩი რა დროს ტოქსიკოზია? წოლითი რეჟიმი ბებია შენ რას ამბობ რა? გადავიდა წოლითმა რეჟიმმა მოკლა.